გამარჯობათ მეგობრებო, არხის გამომწერებო, კაი ხალხო. ჩავწეროთ კიდე ერთი ვიდეო. ცელსასწორი იარაღი არის აი ესეთი ჩეხური წარმოების ქვია. მაიცა ესე დავინახო რომ კარგად გამოჩნდეს. CSV 9. კალიბრი 9 მილიმეტრი, ლუგერი, ანუ 9-19-იანი ვაზნები. შეხედეთ როგორ რაღაცა ეს იხსნება და შეგიძლიათ გადმოიტანოთ აქეთ. ჭიდის ამოსაღები ერთი აქვს, გაითვალისწინეთ, თუ ამ იარაღს იყიდით, ჭიდი არ მოყვება. მაგრამ გლოკის ნებისმიერი მჭიდი მიდის ამაში. არის საკეცი თვითონ. ანუ შეგიძლიათ ესე დაამოკლოთ. და ასევე გაშალოთ მხარეზე მიიდოთ. იარაღი არის კომპაქტური.